ამ ხელისუფლების მთავარი კრიტიკა ალბათ ორ რამეზე დგას, ეს არის უსამართლობა და ტყუილი. ჩვენ ვხედავთ, რომ სულ უფრო მზარდია არის უსამართლობა ამ ქვეყანაში, მოქალაქეებს შორის, სხვადასხვა ჯგუფებს შორის. ეს რეალობა განსაკუთრებით ცინიკურია იმ ფონზე, რომ ხელისუფლება, ქართული ოცნების ხელისუფლება სწორედ სამართლიანობის აღდგენის დაპირებით მოვიდა. სიმბოლოები, ადამიანები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს იყვნენ უსამართლობის სიმბოლოები, დღეს არიან სხვადასხვა ინსტიტუტების, სასამართლო იქნება ეს თუ პროკურატურა, ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობებზე. განსაკუთრებულად წვავი არის ის, რომ ეს ხდება ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორად გადამწყვეტ ეპიზოდში, ხომ? როდესაც ჩვენ თითოეული ნაბიჯი შეიძლება განსაზღვრული იყოს ქვეყნის ისტორიისთვის, ისტორიული განვითარებისთვის. ამის ნაცვლად ჩვენ სიმბოლურ დონეზეც და შინაარსობრივადაც ყოველდღიურად ვხედავთ, რამდენად მზარდი არის უსამართლობა და საბოლოო ჯამში ვხედავთ იმასაც, რომ თუ კი რაიმე მუშაობს ამ ქვეყანაში ეფექტიანად, ეს არის სწორედ სახელისუფლებო პროპაგანდა. ჩვენ იგივე ტიპის რიტორიკაც და ნაბიჯების წინათლებშიც გვესმოდა, ხო? 7 წლის წინ იქნებოდა ეს თუ, რა ვიცი, 8 წლის წინაც, ვისმენდით ძალიან პრობლემურ განცხადებებს. მაშინაც დამოუკიდებელი აზრი, კრიტიკული აზრი იდევნებოდა. არსებითად ახალი ამ კუთხით არაფერი არ მომხდარა, უბრალოდ მაშინ ხელისუფლება უფრო მეტად ცდილობდა, რომ მეორე მხრივაც პროდასავლური დემოკრატიული განცხადებებიც ეკეთებინა და ამ მიმართულებით ნაბიჯებიც გადაედგა. რატომ გაძლიერდა ეს ანტიდემოკრატიული ნარატივები ხელისუფლების მხრიდან? ამას შეიძლება ორი ახსნა ჰქონდეს. ერთი გლობალური, გეოპოლიტიკური, რომელიც უკავშირდება უკრაინის კონფლიქტს, რომელმაც უბრალოდ გაართულა, თითქმის შეუძლებელი გახადა ასეთი ორგვარი ორბუნებოვანი თამაში პოლიტიკურად. მეტი გზა არ არსებობს, უნდა აირჩიო მკაფი პოზიცია, ხო, გეოპოლიტიკურად, რასაც თითქოს არ აკეთებს ქართული ოცნება, მაგრამ რეალურად გამოსდის ისე, რომ ქვეყანას ტოვებს იზოლაციაში, ქვეყანას ტოვებს დემოკრატიული დასავლური სამყაროს გარეთ. მეორე ამბავი არის უკვე შიდა ფაქტორები, შიდა კრიზისი. მაშინ, როდესაც უკვე მეათე წელი არის ამ ხელისუფლებაში ყოფნის ქართული ოცნების, მას ჭირდება ახალი ტიპის ლეგიტიმაცია, ახალი ტიპის დაპირებები მათ შორის, ხო? და ეს ახალი ტიპის დაპირებები არის ультраკონსერვატორულ განწყობებზე თამაში. ამისთვის ისინი ცდილობენ, რომ ითამაშონ ეკლესიით მანიპულირებით, რელიგიის თემებით მანიპულირებით და ალბათ აქვთ იმედი, რომ ამით წარმატებას მიაღწევენ, იმიტომ რომ ისევ და ისევ ჩვენი საზოგადოება არის კონსერვატორული. ყველა მიმართულებით ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერა არის ზედაპირული და როგორც ეკლესიის მიმართ მხარდაჭერას, ასევე სხვა ქვეყნის გეოპოლიტიკური კურსის მხარდაჭერასაც აკლია შინაარსობრივი განზომილება, რეალური ღირებულებითი განზომილება, რატომ არის საზოგადოება ამა თუ იმ ინსტიტუციის თუ რაც გეოპოლიტიკური კურსისადმი ლოიალურად განწყობილი. ჩვენ არ გქონდეს იმისი იმედი და მოლოდინი, რომ ვიღაც ერთი პოლიტიკოსი, ან პოლიტიკური პარტია, ან რომელიმე, ვთქვათ, საერთაშორისო აქტორი ამ შემთხვევაში გადაგვარჩენს, ან გამოიყვანს ქვეყანას აი ამ კრიზისიდან. ყველაზე მეტად საჭირო ის არის, რომ თითოეულმა ჩვენგან გავიაზროთ, რა ტიპის პასუხისმგებლობები და როლები შეიძლება გქონდეს. დაწყებული ჩვენი პროფესიული საქმის უფრო მეტად ხარისხიანად კეთებიდან, დამთავრებული იმით, რომ ვაშენოთ ერთმანეთთან ნდობის ქსელები, კავშირები. მე მაინც გონია, რომ ჩვენი საზოგადოება ამ კრიზისსაც გაუმკლავდება. ამის იმედს მაძლევს ის გამოცდილება, რომელიც გქონია ჩვენ არაერთხელ, როდესაც სწორედ კრიზისებში წარმოიქმნება ხოლმე ეს დემოკრატიული ძალა გაერთიანების და მჯერა იმის, რომ ჩვენი საზოგადოება არ შეეგუება ამ რეალობას და არ დათმობს იმ პერსპექტივას, რომელიც გვაქვს რეალურად, რომ შევქმნათ, ავაშენოთ სამართლიანი და სოლიდარობაზე დაფუძნებული საზოგადოება და ქვეყანა მთლიანად.